სცენარი ძალიან საინტერესო იყო მერაბ ელიოზიშვილის, იმიტომ რომ იქ იყო პერსონაჟი, პიროვნება იყო, გმირი იყო, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო. ყოველთვის მაინტერესებდა პიროვნება, რომელიც ვერ ეგუებოდა გარკვეულ კანონებს, გარკვეულ პერიოდს, გარკვეულ ასე ვთქვათ, პირობითობებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რო ვილაპარაკოთ ჩვენ საერთოდ იმ ეპოქაზე, ნუ წარმოიდგინეთ თქვენ, ეს არის საბჭოთა სისტემა, ეს არის ხრუშჩოვის მცირე რაღაცნაირად ცოტა გამოღვიძების შემდეგ უცებ ისევ წმეხი საზოგადოებაზე და ჩვენ კიდე ინსტიტუტ დამთავრებულები, რომლებმაც უკვე ნახეთ რაღაც უცხოური ფილმები და გაზრილი ვიყავით უკვე განსხვავებულ ასე ვთქვათ მასალაზე, მე ვფიქრობ, რომ მთელი თაობისთვის იყო უმნიშვნელოვანესი პიროვნების თავისუფლების, პიროვნების ინდივიდუალობის პრობლემის გამოაშკარავება. გადაღებები ჰქონდა ჩვენ საკმაოდ მაღლა მთაში, ეს ცხინვალის რაიონის ერწოს ტბასთან იყო ყველაფერი. ერწოს ტბა, ეს არის უღელტეხილი ფაქტიურად რაჭასა და სამხრეთ ოსე ცხინვალის რეგიონს შორის და აი იქ ჰქონდა გადაღებები. მერაბი ცხოვრობდა ცხინვალში. მერაბმა არაჩვეულოდ იცოდა მწყემსების ცხოვრება, საერთოდ პროვინცია ძალიან კარგად იცოდა. და ამიტომ, როდესაც დავიწყეთ ფილმის გადაკეთება, ფილმის დახვეწა და უფრო დრამატურგიულად შეკვრა, მე სულ მიხდებოდა ერწოს ტბიდან ცხინვალში ჩამოს, ერთი 20 კილომეტრი იყო და მაშინ გზები ისეთი ვერ იყო. დილით ადრე 5 საათზე ვდგებოდი, ჩამოვირბენდი მერაბთან, მერაბი იჯდა ბუხართან, წერდა იმ ახალ სცენებს, დაჭმუშნული ქაღალდები, გადახრილი დახეული ქაღალდები აუარებელი და ძალიან აღელვებული და აწეწილი მერაბი, რომ არა, ისე არ გამოდის და კიდე 1-2 საათი ვიჯექით რაღაცას და მე გავრბოდი და ამ ფურცლებით უკვე ვაგრძელებდით გადაღებას. ჩამოვედი თბილისში, დავალაგე ეს მასალა და როდესაც ეს მასალა ნახეს, ნუ აი მის შემდეგ დაიწყო, რაც დაიწყო. ესე იგი, ასეთი გმირი, ასეთი წინააღმდეგობა ცივილიზაციასთან, საზოგადოებასთან, ასეთი ინდივიდუალისტი, რომელსაც ყველაფერი ენგრევა სწორედ იმის გამო, რომ ისაც მას უყვარს და რაც მისთვის ზვირფასია, ის ინგრევა ცივილიზაციის შემოჭრის გამო. აი მთელი ეს დაპირისპირებები ამ პატარა ველზე, აი ეს ყველაფერი, როცა უკვე რაღაცაირად შეკრული გადაღებული იყო, ჩამოვიდნენ მოსკოვიდან რედაქტორები, ნახეს მასალა და აი მაშინ დაიწყო, რაც დაიწყო. ვაი ბაბა! ბაბა! დაიწყო ნგრევა. ნგრევა რისი, ესე იგი, მათქვეს, რომ რა არის, ეს არის სრულიად შეუსაბამო ადამიანი საბჭოთა სისტემისთვის. ეს არ შეიძლება საბჭოთა სისტემაში ასეთი პიროვნება იყოს. იმიტომ რომ საბჭოთა სისტემა არ არის ინდივიდუალური შრომის სისტემა, ეს არის კოლექტიური შრომის, კოლექტიური აზროვნების სისტემა. სად არის კოლმეურნეობა, სად არის კოლმეურნეობის თავმჯდომარე, ცოლთან რა დამოკიდებულება აქვს, რა არის ესეთი ველურობა ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც ის იჩენს მის მიმართ, კი გვესმის, რომ ღალატი არის და ცოლ მოუღალატა და სხვა სხვა, მაგრამ ხომ უნდა გაუგოს მან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დაპირისპირებაში აღმოჩნდა ერთი ადამიანი, რომელიც მოსკოვის კინოკომიტეტის, საკავშირო კინოკომიტეტის მხატვრული ფილმების განყოფილების გამგე იყო.
ამოიდოს თვითონაც რეჟისორი. Და მან თქვა, რომ მერაფო, იცი რაო, მასალაო, მე ძალიან მომეწონაო, მაგრამ ეს ვერ გამოვიცოდა. Თუ გინდა რამე გამოვიდეს, კოლმეურნეობის თავმჯდომარე უნდა იყოს და უნდა შემოვიდეს დღევანდელობა ამ თვალსაზრისით, საბჭოური თვალსაზრისით. ვაიმე, ნუ გავწამდით, როგორ რა და მან თქვა, როგორც გინდა, მნიშვნელობა არ აქვს. როგორც გინდა ისეთ კარ, მაგრამ უნდა იყოს ეს. Ну, давжеки, давицхет исев цера, исев мушна ам кагалдебис, дахева ам кагалдебис, мераби гагишебули, иланцгеба, игинеба, вамшвидеб рагас да шемовида ერთი гмири, колмеурნების თავჯდომარე, რომელიც განსხვავებით იმისაგან, რაც მათ უნდოდათ, იყო კეთილი და გამგებიანი ადამიანი. სასანას გამარჯოს. აბა. ისევ დაებრათ მალე გეძება წერი. Hadi, hadi. Azze gazıfta. İyi söyle, kabul et. Hadi. Sen var mı kadar gitmedi? Hadi. Tam bak ya verdi. Ah, kral. Doktoras, ne geçeceğiz lan? Akali gava getirdiğine. İçiz kinoşi muşağabiz da kinos mimart, bidgomiz, mravali prinsipi arsebobs. Და მე ბედნიერი ვარ, რომ მომიწია სწავლა, ცხოვრება, მთელი სიცოცხლე იმ ადამიანებთან, რომლებიც ძალიან თავისთავად უდგებიან ამ პრობლემას, ძალიან ინდივიდუალურად. მთელი 60-იანელების თაობა შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ხელოვნებაში ინდივიდუალების მოსვლა, კინოხელოვნებაში. Და ამ თვალსაზრისით უაღრესად მდიდარია ჩემი აზრით 60-იანი და 70-იანი წლები ქართულ კინოში. აი ჩემი პრინციპი ყოველთვის იყო ასეთი თვალსაზრისის. მე ძალიან მიყვარს მსახიობი და საერთოდ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ადამიანის გამოაშკარავების საშუალებით უნდა იყოს ნათქვამი შენი სათქმელი. მსახიობის საშუალებით, ხო? და ამ პრინციპის პრინციპს ვახორციელებდი ყოველთვის. პირიმზე. რასაც მე ბავშვი ბავშვს წინაც მოდი დოდო თავისი მოცემულობით შინაგანი სამყაროთი იმ პერიოდში იყო ადამიანი რომელიც საზოგადოებას უაღრესად უყვარდა უყვარდა იმიტომ რომ მას ჰქონდა ის თვისებები რომლებიც იყო ქართული იყო ამავე დროს ინტელექტუალური იყო უაღრესად იმპროვიზირებული თავისუფალიცით იყო ადამიანი რომელსაც შეეძლო თავი გადაედო სხვისთვის და ამავე დროს დაპირისპირებოდა ფიზიკურათაც და ყველანაირათაც სხვას თუ კი ეს საჭირო იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მის ღირსებებს მე ახლა ვერ ჩამოვკლი მაგრამ ესეთი ღირსებები იყო რომელიც მე ძალიან მინდოდა ყოფილიყო გმირში რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ მერაბელიშვილთან ერთად ჩვენ ფილმში უნდა გაგვესახიერებია გაგვეკეთებინა ყველაფერი ძალიან მარტივად დაიწყო. ის კინოსტუდიაში ვიჯექი, ფიქრობდი, ვინ, როგორ რა, ვინ უნდა იყოს ამ ფილმში და რაღაც ხნეშა გავიგე, იცით? ფანჯრიდან გადმოიხედა, ხედავ, კვირა დღე იყო. კიბეზე, კინოსტუდიის კიბეზე, ეზოში, ჩამომჯდარია დოდო აბაშიძე, გახსნილი აქ საყელო იყო ფიზიკურად არაჩვეულებრივად ლამაზი და ძლიერი პიროვნება და უცებ ისე ამოიოხრა თავის პრობლემები ჰქონდა მაშინ დოდოს თავისი რაღაც ოჯახური რომ მე მივხვდი რომ ეს დოდო უნდა იყოს თუმცა დოდოს დიდი წინააღმდეგობებიც ჰქონდა ჩემთან წინააღმდეგობები რა მხრივ ზოგიერთ შემთხვევაში მას არ უნდოდა იმის კეთება რაც მე ვფიქრობდი რომ ეს აბსოლუტურად აუცილებელია აი მაგალითად ეპიზოდი როდესაც ისინი საწოლში არიან ეპიზოდია სადაც დოდო ფაქტიურად ბოდიშს სიხდის ცოლთან რომელიც მან ძალით შეურაცხყოფითაც კი ლამის მათრახის ცემით დააბრუნა სახლში და შემდეგ გაიაზრა რომ ეს მამაკაცური საქციელი არ იყო და ბოდიშს სიხდის და სიყვარულით უნდა ასე ვთქვა დაიბრუნოს ამ ქალის სიყვარული ასევე კოცნის მას და
ქალი მის ნაკონც მოიწმენს, მისი მეუღლე. Და ამაზე ისე გამზინვარებული და გამხეცებული დოდო შეახევს ყველაფერს და იძალადებს მასთან. აი ეს დოდო ამბობდა, რომ მე ამას ვერ გავაკეთებ. მე ეს ჩემი არ არის. Ну, დავარწმუნე მე, რომ ეს ფილმისა და ეს აბსოლუტურად აუცილებელი, იმიტომ რომ ის ასეთი პიროვნება ფილმში. ის მხეციც არის, ის ნადირდება. იქ ჩვენ ერთი სცენა გვაქვს ასეთი, სადაც ან განადირების ელემენტი რო ნათლად გამოჩნდეს, იმის შემდეგ რაც ის ამ ასე ვთქვა ძალადობას ჩაიდენს, იქ წყაროზე ესეთ ხის იმაზე ნაკადულივით მოდის. ძროხები წყალსვამენ და დოდო აბსოლუტურად ისევე წყალსვამს როგორც ნადირი. აი ესეთი სცენაც კი გავაკეთე ჩვენ, ესეთი კადრი სიმბოლური, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენ გვეგონა რომ ფიქრობდი რომ სიმბოლურია. აი ამ სცენის გაკეთება არ უნდოდა და ჩვენ გავაკეთებიეთ ეს სცენა. და როდესაც დამთავრდა ყველაფერი და მართლა ძალიან კარგად ითამაშეს ორივე, ლია კაბანაძემ და დოდო აბაშიძემ, მე ამ წესზე ვიყავი და ზემოდან ვიღებდი ჩვენებას და თქვენი ჭირიმე არაჩვეულებრივი იყო, თქო და ამომხედა და მითხრა: თქვენო რეჟისორებიო, კაცი ჭამიები ხართო, თქვენო ივიწყებთო, რომ ჩვენ მსახიობები ადამიანებიც ვართ. ეს არაჩვეულებრივი პიროვნება იყო ილია ბაკაკური. გარეგნულათაც, შინაგანათაც, ყველანაირად. იცით, დილა იწყებოდა იმით, რომ ადგებოდა და გაიხედ გამოიხედავდა და დამიზახებდა მე, უფროსი იყო ჩემზე პირად. მიუჯდებოდი გვერდზე და ჩამოასხავდა არახს. ნახევარ პატარა ჭიქას. ესო დილის მადლი შეგვეციო, ამის შემდეგ დილის დაწყება არ შეიძლება. აი ასე ვიწყებდი ჩვენ დილას ერთი პატარა ჭიქა არღით. აბა მოეწყოთ ახლა. ზოგი დაჯექით, ზოგი აჯექით. ლია კაბანაძე, რომელიც საოცრად აი მოხვდა ფილმზე, ისიც ძალიან ბევრი გავსინჯე ჩვენ და ლიაც იყო მათ შორის. ბოლოს მე გადავწყვიტე სხვა მსახიობზე და უკვე კაბას ვკერავდით. მაგრამ იმათან ვინც გადავიღე, ეს იყო სოფი კოჭი აურელი და სხვები და სხვები, მე ხო უნდა შემეკრიბა და მეთქვა რომ ისით, აი რა ვქნათ ხალხო, ჩემი არჩევანი აი სხვაზე ამაზე და ამაზე გაჩერდა. და ლიასაც ასე ვთქვათ, უხმე მოვიწვიე ჩემთან, დავჯექი და ბოდიში მოვიხადე და უთხარე რომ აი ესეთი ეს ითამაშებს. ლია მისმინა ძალიან სერიოზულად, მიყურა და რა ვქნათო, ასე ხდება ვარ. მერე მოვრუნდა და წავიდა. კარებთან გაჩერდა, მოიხედა და მითხრა რომ: მერაბ, რა ვიცი და შენ მე გადამიღებ მაინც, იცოდე ეს ამბავი. ისე მითხრა ეს, რომ მე ლია გადავიღე ბოლოს და ბოლოს. იცით, ფილმი პრინციპში მსახიობთან ერთად უნდა ყოფილიყო ძალიან ზუსტად სახვით ხმოვან პრინციპში გადაწყვეტილი. Ну, ესე ჩემი ერთ-ერთი აუცილებელი პრინციპია. მე მაგალითად ხმოვანებას, ხმაურს და მუსიკას არ ვასწავებ, იცით, სიტყვას, ხმაურს და მუსიკას არ ვასწავებ. მე ვფიქრობ, რომ ყველანი ისინი სამივე გამოსახულებასთან ერთად ეს არის ფუნქციონალური რამ და ისინი ჩნდებიან ეკრანზე იმ სიტუაციაში და ისე, როდესაც ის თავის ფუნქციას ასრულებს. თუ არ ასრულებენ ფუნქციას, ისინი საჭირო არ არიან. ჩემი პრინციპი ასე არის. აქედან გამომდინარე, სახვითი გადაწყვეტა, რომელიც გია გერსამია განახორციელა, ჩემთვის ყველაზე პრინციპული იყო და აი გიასთან ერთად შემუშავდა ის პრინციპი, რომლის მიხედვითაც ადამიანი სპორტრეტი იყო ერთ-ერთი ძირითადი ჩვენი სამუშაო, ოღონდ პორტრეტი მე არ ვამბობ, რომ მარტო ახლო პლანი. ყველანაირ პლანზე, საშუალოზე ძირითადად.
და მეორე მხრივ იმ ატმოსფეროს შექმნა, რომელსაც უნდა ეგრძნობინებინა მაყურებლისთვის, აი რა გარემო არის, რა სიხარულია, რა წინააღმდეგობებია ამ გარემოში და ასე შემდეგ. აი გია მამას თავი საოცრად გაართვა. ეს რა ანთე მამი? აი ეს შულა. ნახტია. აგეთ მიხედე. ამასაც ეგრიენ თოთხო. ასევე შეიძლება ვთქვა მხატვრებზე, ვასო არაბიძე, შესანიშნავი მხატვარი, რომელიც ჩემთან მუშაობდა მთელ ამ პერიოდში, იმ ეტაპის ფილმებზე. ვასომაც, აი ზუსტად არჩევანი იმ ნატურის, ხო მხატვრის და ოპერატორის გარეშე არ ხდება. აი ერთად გაკეთდა ყველაფერი ეს. ან და იგივე გამოქვამბულის სცენები, სადაც ვასომ არაჩვეულებრივ ზუსტად გადმოიტანა ერთ-ერთი აზერბაიჯანში არსებული გამოქვამბულიდან ის ნახატები, წარმართული პირველ ყოფილი ადამიანის ნახატები, რომლებიც უზარმაზარ სიმართლეს ქმნიან სოსანას, ასე ვთქვა, წარმართულობისას. ან და ნოდარ მამისაშვილი, რომელმაც იქ ერთი სიმღერა არის, მამა და შვილი ერთად მღერიან, რომელიც არაჩვეულებრივად გააკეთა შემდეგ იმღერა თავის ასისტენტებთან ერთად ანზორ ერქომაიშვილმა. აი ესეც სრული წარმართობა არის, ესე იგი ნოდარმა ჩაავლო რაღაცას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. Ну дадга дро, როდესაც ფილმი უნდა გვეჩვენებია ცენტრალურ კომიტეტში. ჟავანაძე, ძოწენიძე და ჯავახიშვილი, მაშინ ისინი იყვნენ ცეკას, უმაღლესი საბჭოს და მინისტრთა საბჭოს ხელმძღვანელები. სულ წინა რიგში ეკრანიდან ისინი ისხდნენ, სამი ადამიანი, წინ იყო მაგიდა, რომელზეც იყო ბორჯომი, ლიმონათი და მანდარინი. ორი რიგის შემდეგ უკვე იჯდნენ მათი მოადგილეები, მინისტრთა საბჭოდან და ასე შემდეგ. იმის შემდეგ კიდევ უფრო განყოფილებების გამგეები და ასე შემდეგ და აი ასე დაიწყო ფილმი. დაიწყო ფილმი სიჩუმეში სრული, აი ბუზის გაფრენის ხმა არის მოდა, დასრულდა. სიჩუმეა ისე, ხმას არავინ არიღებს და წამოდგა. ინაური იყო მაშინ კაგებეს ხელმძღვანელი. წამოდგა და აი გაიარ გამოიარა რიგებს შორის. გაიარა და ეცვა ძალიან საინტერესოდ პიჯაკი და ხელსაბამი, ესე იგი ალსტუკი, გალიფე და ჩექმები. და ჩექმები ჭრიჭინებდა. აი ამ სიჩუმეში გაიარა, გამოიარა და თქვა რუსულად თქვა: Мы потеряли 2 часа рабочего времени. Ну, радаме марта წარმოიდგინეთ, დოდოს გავხედე და დოდო გალსტუკი ქონდა თეთრი პერანგი და აი წყალი რო წამოვიდა აქედან, აი ამაში ჩადიოდა და უსულდებოდა საყელო. აქეთ თენგიზ გორდელაძე იყო, მაშინ ის იყო დირექტორი კინოსტუდიისა, ის ნაცრისფერი იყო საერთოდ. უცებ კარმა გაიჭრიალა, შემოვიდა სერგო ზაქარიაძე. სერგო ზაქარიაძე მაშინ იყო ლენინური პრემიის ლაურეატი უკვე და ცეკას წევრი იყო. შემოვიდა სერგო, დაჯდა და ისმენს ამას, რასაც ისინი ამბობენ. და მერე თქვა: თუ შეიძლება მეც მინდა ვთქვა. და როგორი, აი მე არც კი ვიცი, აი როგორ შეიძლება მადლობა გადაუხადოს ადამიანმა ასეთ უზარმაზარ ბუმბერას პიროვნებას, რომელმაც აი ვერ წარმოიდგენთ როგორი სიტყვა თქვა. Ну, შემიძლია გითხრათ, ტანკივით გადაუარა. Და მისი პრინციპი იყო ტრაგედია, დრამა და სიცხოვრება. შექსპირი, შილერი და ის და მივიდა იქამდე, ყველაფერი მიიყვანა, თუ ესეთი დამოკიდებულება იქნება, ჩვენ ტრაგედიას ვერ გადავიღებთ, არადა ჩვენი ცხოვრება ტრაგედიითაც არის სავსე. ვერ დავდგამთ ვერ შექსპირს, ვერ შილერს და ამის შემდეგ სიჩუმე დარბაში და ჟავანაძე შემობრუნდა და ესეც ძალიან საინტერესო იყო. ხელში ეჭირა გაფცხნილი გაფნილი მანდარინი. შემობრუნდა ყველასკენ და თქვა: "Ну что ж, пусть смотрит народ".
რამდენიმე დღეში ფილმი გაუშვეს კინოთეატრ რუსთაველში. ეს ორშაბათი დღე იყო. აი 4 შაბათს თუ 5 შაბათს უკვე რეცენზია დაიწერა გაზეთში, რომლის სათაური იყო მაყურებელი ტოვებს დარბას. და ეხებოდა დიწვანებელს და თენგიზ აბულაძის ვედრებას. ესე იგი ორივე ფილმი იყო გაკრიტიკებული, რომ ეს არ არის სამაყურებლო ფილმები. ამის შემდეგ ფილმი ფაქტიურად აღარ გაუშვია და გაგრძელდა ეს ყველაფერი 1976 წლამდე. 1975 წელს საქართველოში მყოფმა გერმანელმა ჟურნალისტმა უცხებედად ნახა ეს ფილმი. კინოსტუდია ქართულ ფილმში, იმიტომ რომ ამზადებდნენ ქართული კინოს რეტროსპექციას დასავლეთ ბერლინში. იქ არსებობდა ასეთი კინოთეატრი არსენალი, რომლის ხელმძღვანელებიც იყვნენ ცოლქმარი გრეგორები, რომლებმაც ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთეს ქართული კინოსთვის, პოპულარიზაციის თვალსაზრისით. და აი მაშინ დაისვა საკითხი, რომ თუ არ იქნება დიდი მწვანეველი, ჩვენ არ ჩავატარებთ ამ იმას. უნდა იყოს იმ მშვენიერი ფილმები იყო გიორგის, ელდარის, ლანა ღოღობერიძის, ნანა მჭედლიძის, ოთარიოსელიანის, თავისთავად და ასე შემდეგ. და აი მაშინ მოხდა სწორედ ბერლინში პრემიერა დიდი მწვანეველის. საინტერესო იყო ძალიან, იმიტომ რომ მაყურებელი შეხვდა დიდი ინტერესით. Siz mi mağar mamasını sosun? Ertalat bağavid nesmada. Şin mi gaya gireyiko? Gamu edi gamu. Sultan damdırdı. Al edi sosana. Kino sasislis tavze, filmi iko naçvenebi Pezaros festivalze. As sauketso film şoriz ese iko. Da ay aseti gamu zahili ese iki, aseti დაბოლოება და სიხარული მოყვა ყველაფერს იმ მძიმე, ასე თქვა, ტანჯვის პერიოდის შემდეგ. იწარ უნდა გაგექცეს ფეხქვეშიდან და კაცი ხარ გავართული. დანარჩენი კი მოვა. ოსაგები მოიგებს. ზოგი გზაში მოიგებს. ზოგი ადგილზე. გავიშალოთ, გიორგი, და ისევ ეძებო.